ვარდისფერის მარტი, ვარდისფერის მარტი, ვარდისფერის მარტი. ხო გიყიდე, გოგო მანქანა. მე ვარდისფერის მარტი მინდა. ჟიგული, ჟიგული, ჟიგული. მარტივად. გადარჩი. ოპა. ოპა, ზუსტადაც რომ შენ გადმოგეცემა არაფერი. აი ამას არ მოგიდებდე ხელს. რატო თვითონ? აა. კაი, გადარჩი. აი ეს. არაფერი. მიდი, მიდი, აიღე. ვარდისფერის მარტი. კაი რა ქრისტი, რად გინდა ეს ვარდისფერის მარტი? როგორ არ მინდა? პატარა მანქანა კარგია, კაცო. მე ამას ავიღებ. ჟიგული! ჟიგული! გადარჩი. კარგი, აი ამას არ აირჩევდი შენ. მართალი ხარ, მაგას არ ავირჩევდი მე. დაძაბული ბრძოლა მიდის. ვარდისფერის მარტი. მოვკარგი რა. ფაქტიურად აგებ, გაიგე? არ ვაგებ. ერთიც და всё ეგ წააგებ. შენ გონია ეგრე, აიღე. კაი. თანაბრად ვართ. ჟიგული. აი ასე. ეს იყოს. შენ გადარჩი. კარგი. დარწმუნებული ხარ? ნუ, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ამას არ შანსს აირჩევდი. გაძლევ, დარწმუნებული არ ხარ? აირჩევდი. კი. ჟიგული. რა? აი ასე. შანსი არ არის, მატყუებ ეხა შენ. დღეიდან შენი საყვარელი მანქანა არის ჟიგული. არ მომწონს ჟიგული. კომენტარებში დაწერეთ და ვარიანტები ჩაგდეთ, რომელი ჟიგული ვაჩუქოთ ქრისტის. ვარდისფერი, გიორგი. გადავაკრობთ.